თბილისის ერთ-ერთი გარეუბანი, სამი სული, ჩაცოცხლული რა. ადრე მაგარი ნაძველბიჭარ ნანარკამნალი სიმონ დღესდღეობით იასნია ამ ცხოვრებაში უპონტო, ძონძი, გაბომჟებული სიმონ. ხო ტექსტები ხო არის რო აი, მაგრამ აუქნანც და არაფრის პონტი არ არის და ყველა დაიჭირეს. კაროჩე რა, იტოგში პახმელიაზე დილა სიმონ საშინელ პახმელიაზე აკანკალებთ რა. რვის ნახევარია სიმონ რვამდე უნდა მიაღწიონ, რვაზე მირიანას ბუდკა იღება რა, ბოთლს გამოართმევენ და იასნი აზე მოვლენ და მერე უკვე ცხრისთვის ხო როჟები სამსახურში მიდიან და ჯიგარ რა, მანეთის პონტი ხო არ არის და რამე და ნუ კაროჩე რა, როგორც ხდება სიმონ და ერთ-ერთი ყველაზე პოზიტიური მასტი რომელიც არის ბრიგადა აზე მოყავს რა, რომ დრო გააყვანინო სიმონ, ბრაციო გუშინო ძალიან მაგარი სიზმარი ვნახეო, ჩემი დედა ვატირეო სასწაულია და ყველა აბა ხო გული ხო უნდა გადა, ამათაც აინტერესებთ რა, ხო ინტერესი ხო, აბა რა სიზმარი ნახე, აუ მაგარი სიზმარიო, სიზმარშიო სიმონ ბიჭო თვალებსო ვახელო და ძალიან მაგარი გაჩხერილი ვარო რა, სიმონ, იმენა სასწაული გაჩხერილი ვარო და ბიჭო რას ხედავ რა, ჩემ თვალწინო სიმონ ვარდისფერი ლიმონის ჯაკუზი ეძრობაო ჩემ. პარიაო სიმონ რაღაცა ზიმნი სადიო და უცებო ბიჭო რას ვხედავ რა, ხრუსტალის კრესლოზე ვზივარო რაღაც ლომის თავებითო და რამეო და ბიჭო რა მარჯვენა მხარეს და მარცხენა მხარესო სიმონ ქერათმიანიო, მწვანე თვალება, ორი ბლანძინკაო სიმონ მასაჟს მიკეთებსო და ყურის ბიბილოებს მიკოცნიანო სიმონ. დაბლაო კაროჩეო რას ვხედავ რა, იმენაო ორი მულატკაო მუხლებზე დგასო სიმონ და მუხლის თავებზე ნერვულ დაბოლოებებს ენით მიმასირებენო სიმონ და აქეთ იქიდანო მარჯვნივ მარცხნიდანო სიმონ ორი ბრიუნეტკაო ოქროს კოზითო შოკოლადის ტორტს მაჭმევსო და აუ როჟები გაგიჟდნენ. აუ საღოლო ჩემი დედა ვატირეო მაგარი სიზმარია. მეორე ბიჭო მეც ვნახეო სიზმარიო, მაგრამ ეხა ისეთი ვერაო რა, შენი რო იყო, მეო პროსტო უშანგა ბიძიასთან ერთადო შემთხვევითო სიმონ სანადიროდ გავიჯითეო, მაგრამ ბიჭო ეს დრო კი არ იყო ეხა ვილისით რო დადისოს. აზე მოდი ცხენებითო და მეფე არტურიო და სარეკიო და გონჩებიო და მთელი ამბავიო სიმონ რა და იკა-იქ 400 კილოიანი დათვი დავბრიდეო ჩემ. აუ საღოლო მესამე იცინის რა სიმონ, ბრაციო მე ვნახეო სიზმარი თუ ვნახეო ჩემი დედა ვატირეო, ბიჭო მძინავსო რა, იმენა მძინავსო და ბიჭო რაღაცა ჩუხ-ჩუხის ხმაო რა, ჩხრიალის ხმაო სიმონ მაღვიძებსო რა. ბიჭო წამოდექიო აბა კრანთან არაფერი კი და შევდივარ ვანაში და რას ვხედავო ჩემი დედა ვატირე კრანშიო სიმონ გახსნილიო შავი მოდისო ჩემი მოჩუხჩუხებსო და აბა ბაიანი დვიჟენია და ვიჩხირე და ვიჩხირეო სიმონ მერე რა ვდექიო. რაც იყო საშუალებაო ვანაო, ტუალეტიო, უნიტაზიო, რაკოვინაო, ჭიქებიო, თეფშებიო, დანებიო, რაც იყო სულ ყველაფერი დავავსეო სიმონ, დაჟე უთო სანამიც გავავსეო, ყველაფერი გავავსეო, რაც იყო საშუალებაო და შუამ გახედა სიმონ და აი ბიჭო, მაინც როგორი პროჭი ხარო, ჩემი დედა ვატირეო, ამდენი წამალი გქონდაო სიმონ და ერთი არ დაგვიძახეო და ამან გახედა, დაგიძახე კი არაო, ჩემი დედა ვატირე, სახლში დაგადექიო და დედაშენმა მითხრა სანადიროთ არიო.